მდინარე ყოროლის წყალი თამარის დასახლებაში მცხოვრებლების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ადგილობრივებმა მერიას დახმარების თხოვნით არერთხელ მიმართეს, თუმცა აპირგამაგრებითი სამუშაოები ადგილზე ამ დრომდე არ ჩატარებულა. ყოველგაწვიმებაზე კი ადიდებული მდინარე ყოროლის წყალი მოსახლეობის მიწებს იტაცებს. დიანა თურმანიძე არ უკავდა დეტალებს. Tamaris დასახლებაში პრობლემები მაშინ წვავდება, როცა შემოდგომის კოკისპირული წვიმების შედეგად მდინარე ყოროლის წყალი დიდდება და საცხოვრებელ სახლებს წალეკვის საფრთხე ემუქრება. Მოდიან გვაფრთხილები რომ დატოვეთ სახლებიო და არანაირ სხვა იმას არ აკეთებენ. მარტო სახლის დატოვება რას გააკეთებს, ხომ ყოველთვის წვიმა მოდის და გვეშინია, მაგრამ რა ვიცი და მეტი ძერჯან მოგიწია. ყოველი გაწვი ყოველთვის გვეშინია, როდესაც წვიმდება ყოველთვის გვეშინია, მარტო თვალები გვაქვს აქეთ, მოდიან გვაფრთხილებენ დატოვეთ, ვიტყვით ალბათ მეორეთ მოვლენ გააკეთებენ რაღაცას, მაგრამ არაფერი არ კეთდება. ყველა გაწვიმებაზე ძალიან სახლებს, აი სულ ყველარი ახალ ახალგაზრდა ოჯახები. Rato unda დაიცალოს ყველა გაწვიმაზე, rato unda გქონდეთ შიში რომ ვაიმე ბავშვები არ დაგვეყუბოს, ვაიმე სახლები არ წაიღოს. Ამის მეტი, აი აქ ხო ცხოვრობენ, ამის მეტი გასაკანი ამ ოჯახებს არ აქვს. დასასვლელი არსად არ აქვს. Თავრობას ბინას არ თხოვს ეს ხალხი. თხოვს რომ ეს გაიწმინდოს, გადმოვიდეს რომ რაც აქვს, ეგ მიწა თუ ეგ პატარა ქოხებია სახლებია, ყოფნით მათ. ადგილობრივების თქმით, მათი საცხოვრებლის მოპირდაპირე მხარეს ჯებირის კეთილმოწყობის სამუშაოების შედეგად მდინარის კალაპოტი შეუცვალეს. სამუშაოების დასრულების შემდეგ კი დინება ძველ კალაპოტში აღარ დააბრუნეს. შედეგად საცხოვრებელ სახლებთან მდებარე მიწის ნაკვეთები მდინარის ყოველი ადიდებისას თან მიაქვს. ამინდებში ძალიან პატარა არის. მაგრამ წვიმობის დროს ავის აიცვლება კალაპოტი იუსება წყლით, გამოუთხარა ეს თვითონ არქანი მიწები წაიღო ჩვენს ჩვენით გავაკეთეთ რა მოვიტანეთ ჩავყარეთ მანქანები და მოვიდა და წაიღო იგი რიქეთ მეზობელთან სახთან ჭიშკართან ამოვიდა ეს წყალი და კალაპოტი შეიცვალა აი რა ჯებირის შელეგრობის დროს წყალი უშლიდა და ფოსტა შეგვიძლიერს მოაკენეთ სახეთ კალაპოტი ვერ დაგქვი რომ გავაკეთეთ ისე წავა სწორად ეს სტატევიც ასე განცხადებს წერ საქართველოს საავტომობილო გზების ნაპირდაცვის სამმართველოში ადასტურებენ, რომ ერთობლივი განცხადება მოსახლეობის სახელით უწყებაში უკვე მიიღეს. სამმართველოს უფროსის თქმით, ტერიტორიის შესასწავლად მონიტორინგი უკვე დაიგეგმა. შემოსულია განცხადება თამარის დასახლებაში 60-დან 11 ნომერი და გეგმური მონიტორინგი გახორციელდება. ეს იქნება მეჩამე კვარტალში ანუ მიმდებარე პერიოდში სპეციალისტები ადგილზე მოიკვლევენ სიტუაციას, შეფასებას მისცემენ, რა არის გასაკეთებელი, რა ღონისძიებებია გასატარებელი და მოგეთ გვექნება უკვე ჩვენ სრული სურათი მდგომარეობის შესახებ. თამარის დასახლებაში ნაპირის გასამაგრებლად წინა მოსამზადებელი პერიოდი 20 სექტემბრამდე უნდა დასრულდეს.